7 ianuarie, tradiției same prăt pilisedam tel sa cartoloși sa șobaum streloba, alilo imarteba. Tumca cels msopliu pandemii și degadat se boli regulație bișe se va misat, agnișnuli inițiativa gans hovebul porma cigan horcilda. Sa șobaum strelobis monat ilebi, republicis moedan ze șei gripnen. Me alilo ebi, dris orsadze, sami imartule bit gae martnen. Strelobis monat ile sa suliero bireb mat pilisis cuce via curtres, da mosahle obas criste șoba am pormi. Ravas da este arit. Giluțau ce obișnuiți greșeați auz. Alilos psalolba aici treba să hețuliu arat cum am dat. El sunt pandemii din gamam dinare. Aric neba pehit psalolba uam rau ia damen. Tic neba este manca nebit. Avut să suliu pirebi calaki scodes cu amimartule bit. Mevit, în acord cu trei scuri, abidam, mi-au luat sau tase și obis trei sa sau. Bine, ne-i gagite noi, mertva, ravali și oba halicele, badloba mers, cu la prisatuis, cel saris, gans, cu aia buda, gans, cu trebuie licele, hometah mevit, e citrato. Otkvoz dar vatri, sakvaroma patriarh, ma titon, cira, sami sa gata dar și da, da, oca, da, gluca, cartelieri. Amaze, bine, gaurma gebuli si harulia cels. Mi-au hedat adimisarul, aris pandemia, aris avatkova, cu un mai zic, spune, da, si oit, Websahul meu, sam șobluț. Rachie, e absolut, e citroc, e pehit, e oba, arșet, e oba, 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 Sulia, Tbilisi da Sulia Sakartvelos, Palma Gmertma, Inebos, Rtsrenashi, Ghtvis Siqvarulshi da Erdgulebashi, Gagvadzlieros. Gilotsavt Khristeshobas, Gmertma daglotsot, Gagakharot, Ufali Ishva da Moguitana Siharuli, Bednieroba, Kurneba, da Chven Akhla, Chvengan Ari Damokidebuli, Tu Rogor Miwighebt Amas da Ukhvalt Unda Miweshurot, Ratkma Unda Uflis Madls. Veziarot, uflis madl, sta, ulaferic arga dihneva. Mertma, madlic, alovit, agausoda, siharuli moganicot, saharulul, zmanuda dan. Miulot sau sulia, sakartvelos, Khriste šobis, greša sauls. Oriatas, chrat, lidam, iradat me monatilobor aliloši, da este čemtis, zalidan didi pativiaris. Alilos tu შემოწირულობა რესპუბლიკის მოედანზე სპეციალურად მოწყობილ კარავსა და ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძართან არსებულ ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრში შეკრავდა. Საშობაო ნობათი დახარისხების შემდეგ ბავშვთა სახლებში, მოხუცთა თავშესაფრებსა და საჯელახსრულების სისტემის დაწესებულებებში დარიგდება. Გილოცავთ ყველას შობას, ყველას ულოცავთ მთელ საქართველოს, მთელ მსოფლიოს, მაცხოვრის შობას. Tadzrepsi, hteba, muzpalebis, șegroveba, spadașua productis, tkvileulis, tansacmlis, hteba, aseve, kenheda, utromaris, amoidanze, karavi, gașilis, adats, psurvele, stres, șezlebat, moitanon, nebismieri, sahis, șesacirawi, muzpalebis, tuis, same bisahal gazdrul, centrši, hteba, muzpalebis, șesacirawi, șegroveba. Dres dahval mohteba am shegrovebuli produktis produktis gadakharisheba da zegidan darigdeba shobas gilotsavt dasrulda ukve alilo მოგეხსენებათ წელს სახე შეცვლილად ჩატარდა, ტრადიციულად არ ჩატარდა, მხოლოდ სასულიერო პირებმა მიულოცეს მოსახლეობას ნაკურთხი წყლის სხურებით, კმევით და გალობით ქრისტეს შობა. Ორ ლოკაციაზე შეგროვდა შემოწირულობა, რესპუბლიკის მოედანზე იყო კარავი გაშლილი და სამების საკათედრო ტაძრის ახალგაზრდულ ცენტრში. Dres უკვე დღეს დახვალ დახარისხდება ეს ნობათი შემოწირული და 9 იანვარს დარიგდება ბავშვთა სახლებში, მოხუცთა თავშესაფრებში და სასჯელ აღსრულების დეპარტამენტში. Alilos მსროლობის დასრულების შემდეგ სამების საპატრიარქო ტაძარში პარაკლისი წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარმა დეკანოზმა ბიძინა გუნია მაღავლინა ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ სასულიერო პირმა მრევს ქრისტეს შობის დღესასწაული მიულოცა. ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო, ძმანო და დანო,
გილოცავთ მაცხოვრის შობის უდიდეს დღესასწაულს. ქართველი ხალხი 2000 წელია სათუთათ უფრთხილდება მართლმადიდებლობას და შეურყნელად დაიცვა და დღემდე მოიტანა მართლმადიდებლური სწავლება ადამიანთა ხსნის შესახებ. ეს მთელი ერის გასული საუკუნეების დიდი მოძღვრების დამსახურებაა. ჩვენ ძალზე გვახარებს, რომ ცხოვრობთ იმ ეპოქაში, რომელსაც ისტორია შემდეგ უწოდებს ილია მეორეს დიდი პატრიარქის ეპოქას და ამ პერიოდში ჩვენ განსაკუთრებით მოვექეცით ღვთის გზაზე და მადლობა უფალს ამისათვის. ისე როგორც მოგუნი მოდიან აღმოსავალით, ჩვენ თითქოს და მარხვით გამოვიერეთ ეს გზა და მოგვება მოართვეს ზღვენი უფალს და ჩვენც მოვართვით ჩვენი მოგზალებული ზღვენი, ჩვენი მარხვით, ჩვენი აღსარებით, ჩვენი დღეს ზიარებით და იმ უდიდესი სიხარულით, რაც მაცხოვრის ამ ქვეყანაზე მოვლინებას ეხება. მე მინდა უდიდესი მადლობა თქვენთან ერთად მოახსენო ჩვენს უწმიდეს და უნეტარეს, რომელმაც მრავალ სიკეთესთან ერთად დიდი დღესასწაული, შობის დღესასწაულის შემდეგ ალილოს საზეიმო მსვლელობა დააწესა. დღეს წელს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ეს მსვლელობა, იცით, თქვენ გარკვეული მიზეზის გამო არ ჩატარდა, მაგრამ ტრადიციულად ჩვენ ჩავატარეთ მაცხოვრის შობასთან დაკავშირებით სამადლობელო ლოცვა. სიკეთე და ბედნიერება მთელ თქვენ ოჯახებს, თქვენ შვილებს, დიდხან სიცოცხლე და დამთვალობა ჩვენს პატრიარქს. ღმერთმა დაგლოცო და გაღახაროთ, იხარეთ ორთალ სოფელსა შინა, ჩვენთან არს ღმერთი. აღსანიშნავია, რომ ქრისტეს შობის დღესასწაულზე ალილოს მსვლელობა სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის ლოცვაკურთხევით 2000 წლიდან იმართება.